ქინ ჯორჯიას ფარგლებში კონცერტი საქართველოს სხვა ქალაქების მსგავსად ფოთშიც შედგა. ცხელი ზაფხულის ერთი ჩვეულებრივი დღე ფოთელებს ვერიკო თურაშვილმა, თამთა ჭერიძემ, კახა კოხიანიძემ, ნინო ძოწერიძემ და მეგი გოგიტიძემ გაულამაზეს. გადათ ვიტყვი რომ სამეგრელოში არის განსაკუთრებული მსმენელი. ამას არ ვამბობ, იმიტომ ეხლა რომ აქ ვარ. ყოველთვის არის განსაკუთრებული მსმენელი. ფოთშიც რა თქმა უნდა მქონია ბევრჯერ კონცერტი, ეს ბოლო წლებია რატომ კაც ვერ მოხერხდა ჩემი ჩამოსვლა. მაგრამ ძალიან მიხარია მოკლედ რომ ჩამოვედით მე და ჩემი მეგობრები. სამწუხაროდ რაღაცა დღის საათებში ნაკლებად ანუ არ არის ძალიან ბევრი ხალხი, მაგრამ ნელ-ნელა ალბათ შემოგვემატებიან და დარწმუნებული ვარ რომ ყველანი ძალიან კმაყოფილები ძავლენ. დაახლოებით 8 წელი არ ყოფილვარ ფოთში და ძალიან გამიხარდა რომ წამოვედი, იმიტომ რომ ძალიან კაი მაყურებელი ხავ ზოგადად სამეგრელოს და მთელი დიდი სიხარულით მოვიდოდი აქ. რაც ეხება პროექტ ჩეკინ ჯორჯიას, ძალიან ბედნიერები ვართ ყველა და მოსახლეობისთვისაც ძალიან კარგია. ხო, ზაფხული გაატაროთ კარგად და ისმენ ძალიან კარგად. მე განწყობა მაქვს რა თქმა უნდა ყოველთვის ამაღლებული, იმიტომ რომ ფოთი მართლა ძალიან მიყვარს, ძალიან მიყვარს ხალხი, ფოთელები, იმიტომ რომ ვიცი რომ განსაკუთრებულად კარგი ხალხი ცხოვრობს აქ და ყოველთვის მიხარი არ ჩამოსვა, ძალიან ბევრჯერ ვარ ფოთში ნამყოფი, რა ვიცი, არ მაქვს. მართლა მე რამდენი კონცერტია არ ვიცი. დიდი მადლობა. მართალია კონცერტი ხალხმრავლობით არ გამოირჩეოდა, მაგრამ დამსწრეები კმაყოფილი იყვნენ. ხეს ჩამოსვლა მეგი გოგიტიძე, ჩემი საყვარელი მომღერალი სხვებთან ერთად და ამიტომ ძალიან მიხარია, განწყობა კარგია და თუ ხშირად ჩატარდება ესეთ კონცერტები, კარგი იქნება. მშვენიერი კონცერტია, ძალიან მომწონს. მაგარი განწყობით ვართ. რამდენიმე საათში ვტოვებ საქართველოს, ეს არის სიუჟეტი, რომელიც დღეს ბოლოჯერ მომამზადე მეცხრე ტალღის ეთერში და მე მინდა ხო სპეციალურად კურსორისთვის, ფოთელებისთვის და მეცხრე ტალღისთვის მეგი გოგიტიძემ, არაჩვეულებრივმა მომღერალმა ექსპრომტად რაიმე შეგვისრულოს. მოგესალმებით ყველას, გილოცავ პირველ რიგში და რა შემიძლია ორ ფრაზას ვიმღერებ. ნუ გეშინია ისევ ამოვამზე, ნუ მიადოვებ შენ თავს და ნუ ეძებ სხვებს, ნუ გეშინია არახარ მარტო შენ, ნუ გეშინია ისევ ამოვამზე.